მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქართულ სტუდიას, მე ჟურნალისტი საბათ ეციკაშვილი ვარ. 1 ივლისიდან საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით კომენდანტის საათი გაუქმდა. რიას მიწაში პირვადის ტარიფის ვალდებულება მოიხსნა და სხვადასხვა შეზღუდვების გაუქმების ფონდზე საინტერესო იქნება დღესასწაული სიტუაციის მიმოხილვა გორის საზოგადოებრივი ჟურნალისტის ცენტრის წარმომადგენელთან. შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო გადაცემაში სტუმართან კვლავ დისტანციურ რეჟიმში ვისაუბრებთ და ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ამავე ცენტრის ხელმძღვანელი, გორის საზოგადოებრივი ჟურნალისტის ცენტრის ხელმძღვანელი კალბატონი მარი გიუნაშვილი. მოგესალმებით, კალბატონი მარი, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო ჩვენთვის. გვაინტერესებს დღეს არსებული ვითარება, როგორ მიმდინარეობს ვაქცინაცია და რა სიტყვით რა განსხვავებაა პირველ ეტაპსა და დღეს არსებულ სიტუაციას შორის? ამ ეტაპზე ვაქცინაცია არ დამალავდა შეფერხების მიმდინარეობს, იმიტომ რომ რაღაცა შეფერხება იყო ვაქცინების მოწოდებასთან დაკავშირებით, მაგრამ ამასთან დაკავშირებით ლოჯისტიკური ნაწილი დაავადებათა კონტროლის ისე არის, რომ ყველა მიიღებს ვაქცინას, არ იქნება პრობლემა, მით უმეტეს რომ გაჟღერდა მედიითაც, რომ უახლოეს პერიოდში 2-3 დღეში დამატებითი დოზები იქნება შემოტანილი და ჩვენ მოსახლეობას ექნება საშუალება, რომ არჩევანის რომელი ვაქცინით აიცრას და გააკეთოს არჩევანი. ამდენად და დავამატებ იმას, რომ მოსახლეობის ინფორმირებულების დონეც შედარებით პირველ ეტაპთან შედარებით მომატებული არის, მინდა გითხრათ საბა და მსურველების რაოდენობაც არის მომატებული. ჩვენმა სამსახურმა დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრთან ერთად გარკვეული სამუშაოები გაწია ვაქცინაციის ინფორმირებულობასთან დაკავშირებით. შეიძლება ამის ბრალიც არის, შეიძლება იმის, რომ დაგროვდა მოსახლეობაში მეტი ვაქცინირებული ადამიანი გააჩნდა ჩვენ საზოგადოებაში და გვერდით მდგომა, ვინც არ არის აცლილი, ეს გაიზიარა. ვერ გეტყვით, მაგრამ მსურველთა რაოდენობა მომატებული არის პირველ ეტაპთან შედარებით. ან შეიძლება ითქვას, რომ მოთხოვნამ გაზარდა, მოთხოვნასაც უკავშირდება ეს შეფერხება, თუ უბრალოდ მხოლოდ ვაქცინა არ არის და მაგიტომ არის შეფერხებული. ეს მოთხოვნის გაზრდაც არ არის. რა პერიოდი ვაქცინის მოწოდება იყო შეფერხებული, კი, ქვეყანაში ვაქცინა აღარ იყო. თქვენ თქვით, რომ კი, აი თქვენ თქვით, რომ არჩევანის საშუალება ექნება და ადამიანს შეუძლია, რომ ნებისმიერი ის რაც უნდა მას იმ ვაქცინით ჩაიტაროს. ჩვენ ვიცით, რომ დღეს ქვეყანაში არის რამდენი ვაქცინა და ამ შემთხვევაში ყველა ვაქცინა შეიძლება გაკეთდეს გორში თუ უბრალოდ რეგისტრაცია შესაძლებელი ამ ვაქცინების. კი, მარტის თვიდან დაიწყო ჩვენთან ვაქცინაცია საქართველოში და თავიდან შემოსული იყო 2 ტიპის ვაქცინა, Pfizer და AstraZeneca იცით, შემდეგ ამას დაემატა ჯერ Sinopharm, შემდეგ Sinovac. ანუ ადმინისტრირება ქვეყანაში 4 ვაქცინის ხდებოდა. ეხლა აი თუ არ ვწდები ორშაბათისთვის ან კვირისთვის დამატებით შემოდის კიდევ დიდი რაოდენობით Sinopharm და Sinovac. ელოდებიან კიდევ AstraZeneca-ს დამატებით და Pfizer-ზე არის კიდევ საუბარი, რომ უნდა შემოვიდეს. ყოველ შემთხვევაში ეს 4 ვაქცინა იქნება შემოსული და ამიტომ ექნება მოსახლეობას არჩევანის საშუალება. მუშაობა მიდის კიდევ დამატებით 2 ტიპის ვაქცინაზე, ეს ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი, რომ შემოტანილი იქნას. აი მაგალითად რას ვეტყვით? ბოლომდე კითხვა ამოწურე? კი, მადლობა. აი მაგალითად რას ვეტყვით იმ ადამიანს, ვინც გადაწყვეტს, რომ დღეს მაგალითად დარეგისტრირდეს და მას სურს აცლის ჩატარება გორში. აი ამისთვის თუ არის შესაძლებელი, რომ რა პროცედურები უნდა გაიაროს და როგორ უნდა მიაღწიოს იმას, რომ გაუადვილდეს მოკლედ ვაქცინაცია იმ ადგილსამყოფელის მიხედვით, სადაც ცხოვრობს.
შეიძლება გოშიც არ ყველა ვარიანტში უნდა დარეგისტრირდეს პორტალზე. არის ესეთი რიგების მართვის მოდული. იქ უნდა გააკეთოს რეგისტრაცია. ამაში ჩვენი სამსახურიც აქტიურად არის ჩართული და მოგმართავენ ჩვენ, რომ რეგისტრაციაში დავეხმაროთ. წითელი ჯვრის საზოგადოების წარმომადგენლებიც აქტიურად მოხალისეები არიან, რომლებიც ეხმარებიან ამ რეგისტრაციაში და უნდა დარეგისტრირდნენ აუცილებლად. ეხლა თქვენ წეღან მკითხეთ, რომ ყველა ტიპის ვაქცინის ჩატარების საშუალება არის თუ არა გორში. ამ ეტაპზე იცით, რომ ქვეყანაში ვაქცინაცია ჯერჯერობით მხოლოდ სტაციონარულ დაწესებულებებში ხდება. ამიტომ ჩვენთან ორი სტაციონარული დაწესებულება ვებულობს COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაციაში მონაწილეობას ამ სახელმწიფო პროგრამაში. ორივე სამედიცინო დაწესებულებას აქვს იმისი საშუალება, რომ 4-ვე სახის ვაქცინის მიღება შეძლოს ჩვენმა მოსახლეობამ. იყო ადრე, თქვენ ალბათ მეკითხებით, რომ აი Pfizer-ს თავისი შენახვის პირობები აქვს და შესაძლებელი არის თუ არა. საკმაოდ აღარ მახსოვს რა პერიოდი, რა ხანგრძლივობა უბრალოდ მიმდინარეობდა, მაგრამ გორის სამხედრო ჰოსპიტალში Pfizer-ით მოსახლეობა იცრებოდა. ვინც დარეგისტრირებული იყო, ჰოსპიტალში ხდებოდა. დაავადებათა კონტროლის ცივი ჯაჭვის და ლოჯისტიკის სამმართველო უზრუნველყოფდა, რომ ყოველ 2 დღეში ერთხელ გორის სამხედრო ჰოსპიტალს მიეღო ეს რაოდენობა ვაქცინების, რა რაოდენობის მოსახლეობაც იყო იმ პერიოდში დარეგისტრირებული. კი. ეს 2 დღეში ერთხელ ხდებოდა მოწოდება. დიახ. თქვენ იცით, რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია ხელმისაწვდომობა განსაკუთრებით იმ სოფლებში და ადგილებში, სადაც მაგალითად გზის პრობლემა, გზავრობის პრობლემა შეიძლება იყოს და ასე შემდეგ. მე კიდევ რომ დავაკონკრეტოთ, მე რაც მაინტერესებს, მაგალითად მოქალაქეს თუ სურს, რომ ამ შემთხვევაში მისი ასაკიდან გამომდინარე შესაბამისი ვაქცინაცია ჩაიტაროს, ადგილმდებარეობას ვინ ურჩევს? ავტომატურად რეგისტრაციის შემდეგ სთავაზობს სისტემა, რომ აქ არის საშუალება თუ შეუძლია მაგალითად იმ ადგილზე ჩაიტაროს, სადაც მას სურს. ეს გარანტირებული თუ არის? იქნება ყოველ შემთხვევაში. ამ ეტაპზე შემდეგში რა იქნება ვერ გეტყვით, ალბათ შესაძლებელი იქნება, იმიტომ რომ მიდის ახლა მუშაობა საბა, რომ დამატებითი ცენტრები გაიხსნას კიდე ვაქცინაციის. ახლა ბოლმეთში მაგალითად დაიწყეს ჩვენს მაგალითად გეტყვით, ერთი კაბინეტით მუშაობა, შემდეგ დამატებით საჭიროება გახდა და მეორე კაბინეტის დაამატეს და ეხლა არის უკვე მზალობა იმის, რომ 3 კაბინეტმა ერთდროულად იმუშაოს. ეს რატო რისთვის მინდა ახლა ეს მაგალითი რომ მომუყანე, იმისთვის რომ მეტი მოსახლეობა შეძლებს, უკვე შესაძლებლობა ექნება, ბუნებრივია მოსახლეობას, რომ მეტმა შეძლოს და აქვე ჩაიტაროს ვაქცინაცია და დაუშვათ არ მოუწიოს ან ქარელში, ან კასპში, ან თუნდაც თბილისში ვაქცინის მისაღებად დარეგისტრირება. თუმცა რეგისტრაცია შესაძლებელია თუ ჯავშანი არის თავისუფალი. უნდა დაელოდოს თუ არ უნდა სხვა ქალაქში წასვლას, უნდა შეეცადოს, რომ ეს ქალაქი მიუთითოს. სადაც იქნება დარეგისტრირებული, იქ უნდა მიიღოს ვაქცინა. კი ბატონო. გაიზრდება, კიდევ უფრო გაიზრდება, შემდეგ ამცველი არის ამაზე უკვე მიდის მუშაობა, გუშინაც აქტიურად მუშაობდით, სადაც შეიძლება კიდე დამატებითი ვაქცინაციის ცენტრები გაიხსნას და ამცრელი ბრიგადები განთავსდეს. გასაგებია. კარგით, მაშინ დღეს აი თქვენ ახსენეთ გორმეთში დამატებითი კაბინეტები გაიხსნა და ასევე 2 ცენტრი ახსენეთ, ეს არის გორმეთი და სამხედრო ჰოსპიტალი, ეს იგულისხმება. სამხედრო ჰოსპიტალში 2 კაბინეტი მუშაობს, უკვე დიდი ხანია, პარალელურად. გორმეთშიც 2 კაბინეტი უკვე დიდი ხანია მუშაობს და მესამე გაიხსნება უკვე როცა აი საკმარისი რაოდენობა ვაქცინა შემოვა და კიდევ გითხარით ეს იქნება ალბათ ამ კვირის ბოლოს ყველაზე გვიან ალბათ ორ-სამშაბათს უკვე ვაქცინა ადგილზე იქნება საქართველოში. გასაგებია. ზოგადი სტატისტიკა თუ გაქვთ დღეს არსებული მდგომარეობით რამდენია ვაქცინირებული ჩვენს მუნიციპალიტეტში და დინამიკა როგორია
მარტიდან ეს მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლების მიხედვით მე ამ სტატისტიკას ვერ მოგაწვდით საბა. ყოველდღიურად ჩვენთან ინფორმაცია შემოდის, რამდენი პირი აიცდა დავშვათ თითოეულ სამედიცინო დაწესებულებაში, მაგრამ იქ გორელი იყო, გორის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებელი იყო თუ დავშვათ თბილისელი იყო ჩამოსული. ამის ინფორმაციას, ამ სტატისტიკა მე ნამდვილად არ მაქვს. დასაწყისში იყო ესეთი, ჩვენ ზედამხედველობას უწევდით ორივე სამედიცინო დაწესებულებაში დაკვირვებას ჩვენი ეპიდემიოლოგების საზოგადოებრივი ჯანდაცვის და იქ ჩვენ ახლა პირადი მაგალითად ვიცით, რომ ძალიან ბევრი თბილისიდან ჩამოსული იცლებოდა აქ, იმიტომ რომ ფიზიკურად თბილისში ვერ ახერხებდნენ რეგისტრაციას. ხო, მაგრამ ნუ აი 2007-მდე არის პირველი დოზით გაკეთებული ორივე სამედიცინო დაწესებულებაში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაცია. დაახლოებით 1900-მდე მეორე დოზით უკვე აცლიდები. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოთხოვნა რომ გაიზარდა ერთი ფაქტორი ახსენეთ, რომ ეს მისმა ახლობლებმა, მისმა მეზობელმა კიდევ ნაცნობმა გაიკეთა ვაქცინა და ამან იმოქმედა. კიდევ რა ფაქტორებია, რაც ხელს უწყობს ამ მოცნობიერების ამაღლებას, ამ კიდევ მოთხოვნას და ვისაუბროთ ხელისშემშლელ გარემოებებზე, მაინც რა არის ეს ხელისშემშლელი გარემოებები? წინ გასულ კვირას მე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ეპიდემიოლოგთან ერთად შეხვედრები დაახლოებით 12 შეხვედრა გავმართე განათლების სისტემის წარმომადგენლებთან. შემოვიარეთ სკოლები მუნიციპალიტეტში, 12 ესეთი შეხვედრა ჩავატარეთ და სრულად მივაწოდეთ ინფორმაცია ამ დარგის სპეციალისტებს. რატომ დაიცრან? რა სახის ვაქცინებია, რა განსხვავება ამ ვაქცინების შორის, როგორია უსაფრთხოება, პარალელურად ვისმენდით მათ არგუმენტებსაც, დავუშვათ რატო არ უნდა აიცრან, რატო უნდა აიცრან. ეს იყო დიალოგის რეჟიმში შეხვედრები. რა შემთხვევაში ტარდება აცრა და რომ არავინ არ არის ამ ჩვენი ხალხის მტერი, პირველ რიგში ექიმები და ხელისუფლება და რომ მათთვის სიკეთე გვინდა, რა რისკები არსებობს აუცილებლობის შემთხვევაში. აი ამ თემებზე იყო შეხვედრები. მანამდესაც ხონდა, მანამდე სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს შევხვდით, შემდეგ ახლა ამ ეტაპზე შევხვდით განათლების სისტემის წარმომადგენლებს და რაღაცა ესეთი ინფორმაციული იმის მიწოდება, სწორი ინფორმაციის მიწოდება. მთავარია რომ მოსახლეობას მიეწოდოს სწორი ინფორმაცია, ხო? არავინ არ უნდა დავმალოთ, რომ აი ყველაფერი კარგად იქნება, ვაქცინას რო გავიკეთებთ, შეიძლება პირბადე მოვიხსნათ და ესე შემდეგ, აი სწორი ინფორმაციის მიწოდებას ვცდილობთ მოსახლეობაში. იყო ნეგატიური ისიც გამოხმაურებაც და იყო დადებითი შედეგის რაღაცა გამოიწვია ყველაფერმა. აი ეს ნეგატიური მესიჯები რა იყო პედაგოგებისგან? ძირითადად აი რაც შეიძლება ნეგატიური მესიჯები იყო, რომ აი იყო ესეთი ის რომ რამდენად უსაფრთხოა ვაქცინა. აი მოკლე დროში შეიქმნა და როგორ მივტკიცებთ, რომ უსაფრთხოა. და უხსნიდით და ახლა შემიძლია იგივე გამეორდე, რომ მართალია ვაქცინა ძალიან მოკლე დროში შეიქმნა. არც ერთი ვაქცინა ასე მოკლე დროში არ შექმნილა, მაგრამ არც ერთი ვაქცინა არ შექმნილა პანდემიის პერიოდში, ხო? აი არ ყოფილა ესეთ შემთხვევა, რომ პანდემიის პერიოდში აი ამ პანდემიამ დააჩქარა და ის გააკეთა, რომ სხვა შემთხვევაში თუ ვაქცინის შექმნისთვის ვიღაცა მარტივად რო თქვა, ვიღაცა ჭკვიანი ადამიანი იმისთვის რომ ვაქცინა შეექმნა დავშად თვითონ ჩადო ფული ბიზნესმენმა და დაიწყო მუშაობა რომ ესათვის ვაქცინა შეექმნა, ამ შემთხვევაში მთელი მსოფლიოს სახელმწიფოები გაერთიანდნენ, იმიტომ სხვა ვერაფერს ვერ უპირისპირებდნენ, ხო? ამ პანდემიას იზრდებოდა ინფიცირების შემთხვევები, პარალელურად იზრდებოდა გარდაცვალების შემთხვევებიც, ძალიან მძიმე სიტუაცია. თითქმის ყველა ქვეყანა მოიცვა ამ პანდემიამ მსოფლიოს ყველა ქვეყანა, ხო? და მოხდა
ფინანსური რესურსის სწრაფი მოძიება სახელმწიფოებმა თვითონ გამოყოს ფული ვაქცინის შესაქმნელად ერთი და ესე მარტივად რო ვთქვა, მსოფლიოს ყველა ჭკვიანმა ადამიანმა მოიყარა და ურთიერთთანამშრომლობა დაიწყო, რომ რამენაირად გამოსავალი ეყოლოდეს შეექმნათ ვაქცინა ეფექტური, ხარისხიანი და იქ გასათვალისწინებელია ის სხვა შემთხვევაში თუ ბიუროკრატია იყო და დავუშვათ ეფექტურობის ყველა ფაზის გასავლელად რაღაცა გარკვეული პერიოდები იყო საჭირო, ახლა ამისი შემცირებაც ამ ვადების და უღუდაც ეს მომხდარი იყო და მწვანეში ჰქონდა, ხო, ანთებული ყველაფერს ამას. Ai ამიტომ ამან გამოიწვია რომ შესაძლებელი გახდა მოკლე დროში ვაქცინის შექმნა. ვაქცინა რომ გაიკეთო და ნებისმიერი მედიკამენტი ხო ჯერ უნდა იყოს უსაფრთხო და მერე ეფექტური. და უსაფრთხოებას ჯანდაცვის ექსპერტები ამის გარანტიას გვაძლევენ, რომ ეს არის უსაფრთხო ვაქცინა. ყველა ვაქცინა, რომელსაც აქვს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება, შეიძლება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება არ ქონდეს, მაგრამ კაცრი მარეგულირებელის აღიარება ქონდეს. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება სულ არ ელოდებიან, იქ თავისი მარეგულირებელი სისტემა აქვს ისეთი, რომ ის საკმარისია, ნდობა მაღალია, მაგრამ აი საქართველოს მაგალითად ხო, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ აღიარებული ვაქცინებზე ჩვენი სისტემა ისე არის, რომ მხოლოდ მის აღიარებას ველოდებით და აი ამ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ აღიარებულ ვაქცინებს გამოვიყენებთ. ეს ჩვენთან ეს კანონი მოქმედებს. ხო? და ეს აღიარებულია როგორც უსაფრთხო ვაქცინა. ყველა ის ვაქცინა, რომელიც შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში. ხა მეორე საკითხია, რამდენად ეფექტურია. და ამაზეც არის რეალური სურათი, რომ სხვადასხვა ვაქცინას აქვს სხვადასხვა ეფექტურობა. ზოგი არის 95%-ით ეფექტური და ზოგი არის 60%. აი, მე რწევობს. ეხლა რაზე არის, რას ნიშნავს ეს? ყველა თანხდება იმაზე, რომ ეს ვაქცინები არის ერთი რო უსაფრთხო და მეორე არის ეფექტური ყველა ვაქცინა, რომელსაც ჯანდაცვის კიდევ მეორე მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება, მკაცრი მარეგულირების აღიარება ჩვენთან ასეთი მკაცრი მარეგულირების აღიარებით შემოვიდა დავუშვათ ეს სინოფარმი. არ ქონდა იმ მომენტში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება, მაგრამ უნგრეთის ქვეყნის მიერ იყო აღიარებული მასაყავს სისტემა, რომელმაც თქვა, რომ ეს ვაქცინა არის უსაფრთხო და ეფექტური. ხო? და ყველა ეს ვაქცინა ექსპერტების, ჯანდაცვის ექსპერტები ამას დებენ, რომ ყველა ეს ვაქცინა გვიცავს სიკვდილიანობისგან, ჰოსპიტალიზაციისგან და მძიმე გართულებებისგან. ყველა ვაქცინა მე ავიცერი დავუშვათ სინოფარმი, თქვენ აიცეთ ფაიზერს, ვიღაცა ასტრაზენეკათი, ყველა შემთხვევაში გართულებებისგან ეს ვაქცინები გვიცავს. მაგრამ სხვა არის ინფიცირებისგან რამდენად გვიცავს. ხო? აი ასტრაზენეკას შემთხვევაში სადღაცა 85-90% ცოტა კიდე დაიწია და 90%-ამდე აქვს დამცველობით უნდა. ანუ 90%-ში მე თუ ასტრაზენეკას ორივე დოზა მივიღე, 90%-ში მე დაცული ვარ, რომ ვიღაცისგან მე COVID-19 ეს ვირუსი არ შემეყრება. მაგრამ სინოფარმით, აი მეც მე ვარ აცრილი, ხო? სინოფარმის შემთხვევაში მე 60-65% მაქვს დაცვა. დანარჩენ 35%-ში მე შეიძლება ვერ დავიცვა თავი, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა, უნდა ავცილიყავი, ამიტომ იმის ყურებას რომ და არც არავინ არ უნდა დაუწყოს, რომ აი ხა გაპრანჩვის დრო ერთხელ გავიტომა ხათუნა ზახაშვილს, რომ გაპრანჩვის დრო არ გამრიგლად არ იყო, გაპრანჩვის დრო როცა მე ავიცერი, იმიტომ რომ იმდენად დიდი იყო ნერვიულობა და შიში, რომ მე ყოველ დღე 5 დადასტურებული მეხვია გარს და რა ვაქცინას ხონდა იმით ავიცერი. თუმცა გულისწყივი მქონდა რომ მიდოდა რომ მეტი დაცულობას ხდებოდა, მაგრამ სხვა გზა არ იყო. მე 65%-ში
არ დავინფიცირდება, მაგრამ 35% შანსია, რომ დავინფიცირდება. ვიღაცა, ვინც Pfizer-თან ისე 95%-ში არ დაინფიცირდება, მაგრამ 5% მაინც არის შანსი, რომ დაინფიცირდება. ამიტომ ვაქცინაციასთან ერთად, ეხლა მივედი იქამდე, ვაქცინაციასთან ერთად აუცილებელი არის პირბადის ტარება, დისტანციის დაცვა და ხელების კი. ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი თქვით თქვენ, რომ ინფიცირების შემთხვევაში არ მოხდება ვაქცინაციის დროს გართულებები, შეიძლება იქნება გართულებებისგან იქნება მოკლედ ადამიანი დაცული. და ბევრი ფიქრობს, რომ მაგალითად თუ კი აიცრება, მერე პირბადი აღარ არის საჭირო, მაგრამ ის შეიძლება დაინფიცირდეს, მაგრამ გადასდოს იმ ადამიანს, ვინც შეიძლება ვაქცინა ჯერ არ ქონდეს გაკეთებული. ვინც არ არის საცვლი. კი. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ჩვენ ასევე საინტერესოა ამაზე წინასწარ არ შეგთანხმებიოთ, მაგრამ სხვა დაავადებების ზაფხულია ეხლა და რამდგომ თუ შეგიძლიათ რომ ამაზეც გითხრათ, ზოგადად ეხანდელი მდგომარეობით მუნიციპალიტეტში ამ მდგომარეობა რა დაავადებები ჩენს თავს, ზაფხულია როგორც აღნიშნეთ და როგორც მე ანგარიშებში ვკითხულობ ხოლმე, განსაკუთრებით საკვებისმიერი მოწამვლებია ხოლმე ხშირად ჩვენს რაიონში, ჩვენს მუნიციპალიტეტში და ამიტომ გარკვეულწილად ამ მიმართულებით ბევრი მუშაობა გიწევთ. დღეს, როდესაც ერთის მხრივ ვირუსებივით, მეორეს მხრივ სხვა დაავადებების მხრივ რა მდგომარეობაა? გასაგებია თქვენი შეკითხვა. მინდა გითხრათ, რომ შემცირებულია ეს დაავადებები. სხვა, თუნდაც ზამთრის პერიოდში ავიღოთ, გრიპის შემთხვევები და ვირუსული ინფექციები იყო შემცირებული. ამას თავის მიზეზები აქვს. ერთი, რომ ხალხი მაინც იყო ჩაკეტილი, ერთი, მეორე, პირბადე, რესპირატორული ინფექციების დროს, მარტო COVID-ისგან კი არ მიცავს ეს პირბადე, ხო? რესპირატორული ინფექციებისგან თავის დაცვის ერთ-ერთი კარგი საშუალებაა. შემცირებული იყო რესპირატორული ინფექციები. ეხლა ზაფხულის სეზონია და დიარეული დაავადებები და COVID ინტოქსიკაციები მატულობს ხოლმე სეზონურად. მატულობს სოფლის შემთხვევების ზაფხულში. ხო, მაგრამ ესეც შემცირებულია, მინდა გითხრათ. ალბათ ამის მიზეზი ის არის, რომ პირადი ჰიგიენას მიაქცია ხალხმა ყურადღება. რაღაცა ფართომასშტაბიანი შეხვედრებიც აღარ იმართებოდა, ექსკურსიები, COVID ინტოქსიკაციები ხშირად უკავშირდებოდა ხოლმე ექსკურსიების პერიოდი, როცა იყო ზაფხულის ცხელტილო პერიოდში, მალტუჭებადი პროდუქტი თუ იყო, შემთხვევები ჰქონდა. ჩვენ საზოგადოებრივი ჯანდაცვა უკვე რამოდენიმე წელია მუშაობს ამ დაავადებებზე. გორის საზოგადოებრივი ჯანდაცვა არის სპეციალური პროგრამა დიარეული, ასე ქვია. და აქტიურ ზედამხედველობას ვამყარებთ ხოლმე ზაფხულის 4 თვეში და ვიკულებთ ამ შემთხვევებს, თავისი ლაბორატორიული კვლევებიც არის ამაში ჩართული. მინდა გითხრათ, რომ ძალიან არის შემცირებული წელს გასულ წლებთან შედარებით. ალბათ ამის მიზეზი ისევ და ისევ პირად ჰიგიენის მოწესრიგება, ხელების ხშირი პანოა, მე ვფიქრობ, არ ვიცი, ჯერ ეხლა ივნისი გავიდა და რომ ვადარებთ, ხა ჩვენი სამსახური პრევენციული სამსახურია, სტატისტიკაზე ვართ მთლიანად დაყრდნობილი და გასულ წლებს ვადარებთ ხოლმე და ძალიან არის შემცირებული. რა იქნება შემდეგ ცხელ პერიოდში, რა იქნება ამ შეზღუდვების მოხსნის შემდეგ, ვერ გეტყვით, მაგრამ ამ ეტაპზე ესია. ჩემი ერთ-ერთი ბოლო კითხვა სწორედ ეს იყო, რომ შეზღუდვების მოხსნის შემსუბუქების შემდეგ რა საფრთხეები არის ძირითადად მოსახლეობისთვის, მაინც რომ გარკვეული რჩევა მივცეთ და რა რისკები შეიძლება წარმოშვას ამ შემსუბუქებამ. ერთია რომ დისტანცირება და პირბადების რისკები ისევ არსებობს, კიდევ არსებობს რისკები, იმიტომ რომ ეს COVID-ი არცად არ წასულა. და თუ ჩვენ არ დავიცავთ დისტანციას, თუ არ ავიცრებით და თუ ჰიგიენას, პირად ჰიგიენას და ხელების დაბანას ისევ არ გავაგრძელებთ და პირბადეს
პირბადე ქუჩაში უკვე რამოდენიმე დღეა ქუჩაში პირბადის ტარების ვალდებულება აღარ აქვს ჩვენ მოქალაქეებს. ხო, ისევე როგორც ეს 2 დღეა უკვე კომენდანტის საათი გაუხდა. თუ არ მაინც საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში არ შევეცდებით რომ დისტანცია დავიწყოთ და პირბადე არ ვატაროთ, რისკები ისევ არსებობს. ისევ შეიძლება, აი გუშინდელთან შედარებით მაგალითად კოვიდის შემთხვევებმა და გუშინდელთან შედარებით ჩვენთან მოიმატა ჩვენს მუნიციპალიტეტში. არ არის გამორიცხული რომ ისევ მომატებული იყოს. ეხლა ჩვენ მუნიციპალიტეტში თუ საქმრობად არ მოიმატა, არ ნიშნავს იმას, რომ დავუშვათ სხვაგან ან კახეთში ან გურიაში მომატებული არ არის. ხო? კი, 41. და ამიტომ არცად არ წასულა ეს კოვიდი ჩვენთან ერთად არის და მე მგონი არც აპირებს არსად წასვლას, ამიტომ ისევ ჩვენ უნდა გვახსოვდეს რა უნდა გავაკეთოთ და რომ არ უნდა ნამეტანი თავისუფლება არ მიცეთ თავის თავს. კი, და კანტონი მარი. კიდე გეუბნებით და ჩემი ყველა ოჯახის წევრი აცილია, მაგრამ პირბადით დავდივართ. ქუჩაში არ დავდივართ პირბადით. მაგრამ სადაც შევდივართ მაღაზიაში, სამსახურში, ყველა ჩემი თანამშრომელი ისე პირბადით გადის და საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში წინწუთში პირბადი მაქვს და ვიგებ. კი. და თუ შეგიძლიათ გითხრათ, რომ ძირითადად რა ასაკის ადამიანებს დღეს დღევანდელი მდგომარეობით რა ასაკის ადამიანებს აქვთ გამოვლენილია ინფიცირებულია, რა ასაკის არიან მოკლედ ეს ადამიანები, ვისაც ინფიცირებულები? კი. და ასაკი, რო თქვა, რომელიმე განსაკუთრებულად, რომელიმე ასაკში არის უფრო მეტი შემთხვევები, ასე არ არის. ყველა ასაკში ხდება. პატარა ასაკშიც, ახალგაზრდა ასაკშიც და მოზრდილებშიც ხდება. და თუ ხდება ცნობილი მაგალითად წყარო, მაგალითად მე მახსოვს რომ ხშირად ბევრი წყარო ყოფილა შეკრებები, კეიფები ან ასეთი რამე. ეხლა თუ ამბობენ თქვენთან საუბარში, ვიცი რომ აღარ იკლებთ ასე დეტალურად, მაგრამ მაინც რა იკეთება? საბა დეტალურად ვიკლებთ, მაგრამ ძალიან გულსატკენია, როდესაც წყაროს მალავს ინფიცირებული. აი ძალიან გულსატკენია, ხშირად ვეუბნებით ჩვენ რომ თქვენ შეიძლება მალავდეთ, მაგრამ ჩვენ არ დაგვემალება, იმიტომ რომ ეს არის ინფექციური დაავადება, რომელსაც ვერ დამალავ, ხო? მერე ჩვენ ვაკავშირებთ დეტალურად ვიკლებთ ისევ ეკითხება ყველა შემთხვევაზე, აბსოლუტურად ყველა შემთხვევაზე ისევ ტარდება და წყაროსაც ვიძებთ. ხშირ შემთხვევაში წყარო ჩვენთვის ცნობილია. ეხლა ძალიან დიდ მნიშვნელობასაც ვეღარ ვანიჭებთ უკვე, იმიტომ რომ კი, ეს ვიგულისხმევ. კი, მაგრამ მნიშვნელოვანია წყაროს დადგენაც და მნიშვნელოვანია კონტაქტების დადგენაც. როგორც წესი, მოსახლეობა ისევ თვითშეგნება აი ამ კუთხით არის ძალიან დაბალი და როგორც წესი მალავენ. ვისთან ჰქონდათ კონტაქტი. თუ ცოტა ინტელექტუალურად შეურაცხყოფას არავის ვაყენებ, მაგრამ თუ ცოტა განათლებული ადამიანი და ამ ვირუსის ვერაგობაზე აქვს წარმოდგენა ოდნავ მაინც ის არ მალავს თავის კონტაქტებს და ამაში არაფერი არ არის დასამალი, ეს არ არის სასირცხველო. უბრალოდ ვერ ხვდებიან ადამიანები, რატომ უნდა დაასახელონ ის კონტაქტები? იმიტომ რომ უნდა უცბად ეს კონტაქტები იზოლაციაში გადავიყვანთ, რომ არ და ამას ყოველ წუთში, ყოველ წამს ჩემი თანამშრომლები ამ ყველაფერს უცდიან. არ გეგონოთ, რომ ეხლა ვიღაცა მოდუნდა, ამის უფლება არ აქვს საზოგადოებრივი ჯანდაცვის თანამშრომლებს. მარტო ეპიდემიოლოგი ვერა მთელი სამსახური აკეთებს ამას. არ გეგონოთ, რომ ვინმე მოდუნდა და ამის გამო არ გააკეთებს ამას. არა, იმიტომ რომ ამათ იციან, რომ ხვალ უარესი შეიძლება მოხდეს, თუ პატიოსანი მიდგომა ამ შემთხვევაში და თავისი პროფესიონალური მაღალ პროფესიონალური დონით მიდგომა არ გააკეთა აი თითოეულ შემთხვევაზე, ხო? ხო, არის ერთი შემთხვევა შეიძლება გავიქცეს ასად და ამიტომ ამას არ გააკეთებს არც ერთი ჩემი თანამშრომელი და არც საზოგადოებრივი ჯანდაცვა. რაც შეეხება თქვენ თქვითება, რომ აი შარშან ფონდა დავუშვათ գործილებს, ესეთი აფეთქებები ახლა მაინც და მაინც არ აქვს. რომ აი რაღაც ფართო მასშტაბიანი, ну შეიძლება ოჯახები არის
შემთხვევაა, ზოგჯერ ოჯახებია, რომ ერთი შემთხვევაა და დანარჩენი უწყად იზოლაციაში გადაყვავს და გავრცელებაც არ ხდება. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კონტაქტები გადავყავთ იზოლაციაში, მაქსიმალურად ყველა კონტაქტი არის აბსოლუტურად გაფრთხილებული, რომ პირველივე ნიშნების შემთხვევაში, საეჭვო ნიშნის შემთხვევაში მოგზავნეთ ჩვენთან ორი დღეა, ხო, ეს რაღაც კიდევ მეტად რეგულაციები შევსუბუქ და ალბათ ერთი კვირის მერე უფრო მივხვდებით, მოიმატა და ამ რეგულაციების მოხსნამ უარყოფით შედეგი გამოიღო თუ არა, შეიძლება დღეს ამ შედეგებზე ვერ ვისაუბროთ. რა პერიოდის შემდეგ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ უკვე ამ შედეგებზე დაახლოებით და ამით დავასრულოთ. ალბათ ერთი კვირის შემდეგ. კარგით, მაგრამ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო გორის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ხალბატონი მარი გივნაშვილი. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა საბა, რომ საშუალება მომეციდა, აი გულით მინდოდა მეთქვა მოსახლეობისთვის ის, რაც ეწამებ თქვი. შეიძლება ძირი, მაგრამ ეს ყველაფერი მინდოდა, რომ მოსახლეობა მინდა რომ მოისმინოს და თუ კი რამე შეკითხვა გაუჩნდებათ, მოგმართოთ, ჩვენ არ გვიზარება არც ახსნა, ჩვენი საქმიანობა ეპიდემიოლოგების და პრევენციული საქმიანობა, ხო? არ გვიზარება არც ის რიგების დაჯავშნაში დახმარების გაწევა, არც რაიმე ინფორმაციის მიწოდება, მზად ვართ იმას თქვენ ტელევიზიით კიდევ კიდაც ისე პირად კონტაქტებით, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ სწორი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს.